ეკონომიკის სამინისტრო კი სამშენებლო კოდექსზე მუშაობს, თუმცა დეველოპერების ნაწილს შეკითხვები აქვთ იმ რეგულაციებთან, რომელიც ამ კოდექსში ჩაიწერება. რეგულაციების სიმრავლე კი მათი განცხადებით შესაძლოა ახალ ბინებზე ფასების გაძვირები და მომატების მიზეზიც კი გახდეს. რა სახის რეგულაციებზეა საუბარი? დეტალები ნახეთ რეპორტაჟში. საქართველოს რამდენიმე თვეში პირველი სამშენებლო კოდექსი ექნება. კოდექსზე საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო მუშაობს. დიმიტრი ქუმსიშვილის უწყებამ კოდექსზე მუშაობა მას შემდეგ დაიწყო, რაც საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების ხელშეკრულება გაფორმდა. ევროკავშირში მშენებლობის პროცესს სპეციალური სტანდარტები, ეგრეთ წოდებული ევროკოდები არეგულირებს. სწორედ მათი ქართულ რეალობაზე მორგება იგეგმება. სიახლეები რაც არის დანერგილი, ამას რა თქმა უნდა ყველა სამშენებლო კომპანია ფეხი უნდა აუწყოს. თუ ფიქრობთ, რომ სწორედ ეს კანონი იქნება ის, რომელიც დააწესებს ერთიან თამაშის წესებს ყველა მოთამაშისთვის, ესე ვთქვათ, და იქნება ძალიან კარგი ამ თვალსაზრისით. კოდექსის პროექტში უსაფრთხოების კუთხით არაერთი რეგულაციაა გათვალისწინებული. ასევე ჩადებულია სამშენებლო კომპანიებისთვის გეოლოგიური დასკვნისა და ექსპერტული დასკვნის წარდგენის ვალდებულება. პროექტით მშენებარე ობიექტს ზედამხედველობა ან სახელმწიფომ, ან კერძო აკრედიტებულმა ინსპექტორმა უნდა გაუწიოს. სავალდებულო ხდება არქიტექტორებისა და ინჟინრების სერტიფიცირებაც. არქიტექტორებია, რომელიც განსაზღვრავს თანამშრომლობაში ძირითად რეჟისურას. დღეს პროექტირებას ეწევა დიპლომირებული, არადიპლომირებული, საერთოდ ამ სპეციალობას და შემთხვევით მოხვედრილი ადამიანებიც. აქედან გამომდინარე, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრობლემა, რომელიც დგას არქიტექტურ ხარისხს და არქიტექტურ ხარისხს განსაზღვრავს ცხოვრების ხარისხს, ეს არის დღეს, რომ ამდაგვარი რეგულაციები არ არსებობს. სამშენებლო კოდექსის ამოქმედების შემდეგ დეველოპერების ნაწილი უძრავ ქონებაზე ფასების მატებას პროგნოზირებს. მენაშენეთა ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ახალი კოდექსის ამოქმედების შემთხვევაში სამშენებლო ნებართვის მოპოვება გართულდება. ჩვენ თუ დავიწყებ დაშვებას გავაკეთებთ, რომ ეს გარკვეულ წილად აი ამის გამკაცრება და ამის ადმინისტრირება მოახდეს დაახლოებით 5-8% სამშენებლო ობიექტების და დეველოპერების ასე ვთქვათ შეფერხებას. კოდექსის და შესაბამისად რეგულაციების დაწესების პირობებში ფასის ზრდას არ გამორიცხავენ არქი ჯგუფშიც. თუმცა კომპანიის გენერალური დირექტორის ილია წულაიას თქმით, მატება შესაძლოა მინიმალური იყოს. ფასის ზრდა იქნება მინიმალური, ფასების ზრდა მოხდება იმ კომპანიაში, ვინც მხოლოდ ხარისხის ხარჯზე შედარებით იაფატყიდის ბინებს, ვიდრე ჩვენ. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ფასის გაძვირება არ იქნება, უბრალოდ უხარისხო პროდუქცია გავაბაზრიდან და მხოლოდ ხარისხიანი დარჩება და მომხმარებელი არ იქნება მოტყუებული, რომ თითქოს იაფატყიდლოს, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოაჩენს, რომ ეს იაფე მან ხარისხის ხარჯზე მიიღო. ჯერჯერობით უცნობია, როდის გადაიგზავნება სამშენებლო კოდექსის პროექტი პარლამენტში. კოდექსის საკანონმდებლო ორგანოში მოხვედრამდე დეველოპერები იმედოვნებენ, რომ ეკონომიკის სამინისტროსთან პოზიციებს შეაჯერებენ.